იაპონია ემისიების შემცირებისკენ ახალ ნაბიჯებს დგამს. ქვეყანა მსოფლიოში მეხუთე ადგილზეა ნახშირჟანგის გამოყოფის კუთხით. სწორედ ამიტომ მთავრობა პირობა სდებს, რომ 2050 წლისთვის ემისიას ნულამდე შეამცირებენ. 2030 წლისთვის კი ნახშირჟანგის გამოყოფა იაპონიაში 2000 წელთან შედარებით განახლებდა. უნდა აღინიშნოს ისიც, რომ ემისიის ნულამდე შემცირებას იაპონიაში კონკრეტული ფაქტორები აპრკოლებს, მათ შორის ქვეყნის ქვანახშირზე და თერმულ ელექტროსადგურებზე დამოკიდებულება. Პირველი მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება, რომელიც იაპონიის მთავრობა მიიღო, ქვეყნის დედაქალაქს ტოკიოს შეეხო. 2025 წლის აპრილიდან ტოკიოში მსხვილი მშენებლების მიერ აშენებულ ყველა სახლზე მზის პანელები დამონტაჟდება. ქვეყნის მთავრობის გადაწყვეტილებით ეს იქნება სავალდებულო რეგულაცია, რომელსაც თავს ვერავინ აარიდებს. Упро კონკრეტულად ბრძანება იაპონიის 50 მთავარ მშენებელზე გაიცა. ისინი ვალდებულნი არიან სახლები 2000 კვადრატულ მეტრამდე ფართობზე განახლებადი ენერგიით, მათ შორის კი მზის პანელებით აღჭურვონ. ტოკიოს მერის უირიკო კოიკეს განცხადებით, ტოკიოში მშენებლობის მხოლოდ 4% აღჭურული მზის პანელებით, რომლებიც რეალურად ამ რეგულაციაში მოხვდნენ. თუმცა აღსანიშნავია ისიც, რომ უკვე აშენებულ სახლებს მზის პანელების დამონტაჟების ვალდებულება არ ეხებათ. ტოკიოს მთავრობა იქნება პირველი ლოკალური მთავრობა, რომელიც შემოიტანს ახალ რეგულაციას მზის ენერგიის მეტი მოხმარებისთვის და 2025 წლის შემდეგ აშენებული სახლებისთვის სავალდებულო გახდება მზის პანელების დამონტაჟება. ტოკიოში არსებული შენობების სახურავებს აქვთ დიდი პოტენციალი მზის ენერგიის გამომუშავების. გარდა ნახშირჟანგის ემისიის შემცირებისა, მზის ენერგიას აქვს კიდევ ერთი მთავარი ბენეფიტი და ზოგოს ელექტროენერგიის გადასახადი მოსახლეობისთვის. მაგალითისთვის, რომ ავიღოთ, თუ ერთი ოჯახის ელექტროენერგიის ხარჯი თვიურად 10000 იენია, თუ ეს ოჯახი 4 კილოვატის პანელს დაამონტაჟებს, პანელები მათთვის თვიურად 7800 იენის ღირებულების ელექტროენერგიას გამოიმუშავებს. ერთად მუშაობით შევძლებთ და ტოკიოში ამ ხედვას განვავითარებთ. Ადგილობრივი ასამბლეის წევრი, რისკაო ნარიკიო ქვეყნის განახლებადი ენერგიის მაქსიმალურად ათვისების მცდელობას გლობალური კლიმატური კრიზისით და რუსეთ-უკრაინის ომით ხსნის და ამბობს, რომ სოფლიოს დასაკარგი დრო არ აქვს. კითხვას, თუ რატომ ცდილობს იაპონიის მთავრობა ქვეყანა რაც შეიძლება მეტად გახდეს მწვანე ენერგიის მომხმარებელი, არის სტატისტიკაც პასუხობს. ტოკიო მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე მჭიდროდ დასახლებული ქალაქია, სადაც წლიურად 8 ტონაზე მეტი ნახშირჟანგი გამოიყოფა. იმის გათვალისწინებით, რომ კლიმატის ცვლილებების საერთაშორისო პანელის რეკომენდაცია 2.3 ტონა ნახშირჟანგის გამოყოფა, გასაკვირი არ არის, რომ ქვეყანამ ეს გადაწყვეტილება მიიღო. მეტიც, საერთაშორისო მედიებს უდავუჯერებთ, მათი შეფასებით იაპონიის ეს რეგულაცია დაგვიანებული წგია.